ის მოხდა, სადღაც შუა დღეს ამის ჩანგრევა, ეს უცებ ჩავარდა. ეს საერთოდ ნელა გავსი რამე არ ინგრევა. ეფბაშაც ერთი სამან ჩაშლა და როგორც კი შევამჩნიეთ, რომ მსგავსი პრობლემა იყო. მობილიზაცია მოხდა, როგორც თბილისის წყლისანი აღრო მეურნეობის ყველა იმ სამსახურის, რომლის კომპეტენციაში შედის არმის ჩული სამუშაო. დადგინდა, რომ ეს არის საკანალიზაციო კოლექტორი ძველი და ახლა მიმდინარეობს სამუშაოები და უახლოეს დღეებში მოხდება მისი აღდგენა. არის სუაგურის ნაშენები და დროთა განმავლობაში ბუნებრივია მას ექსპლუატაციის ვადა გასული აქვს და აი კონკრეტული მაგალითიც გვაქვს უკვე შედეგი. Максим ორდღეში აღდგენილი იქნა. 24 საათიანი მუშაობა წავა და მიმდინარეობს და შესაბამისად აღმოიფხვრება ეს რუსთაველიძე სიარული ნაწილობრივ შეზღუდული. აი ხა დამუშავდება საათიანი მუშაობის ორგანიზების სქემა და ეს გამოქვეყნდება და ცნობილი გახდება მოსახლეობისათვის თუ როგორ უნდა გადაადგინონ. და ვინმე ხარ დაშავებულა? არავინ არ დაშავებულა, არავინ არ დაზიანებულა. დროზე მოხდა ლიკვიდაცია აღნიშნული ექსპლუატაციას უწევს და მოვლაპატრონობს თბილისის წყალი როგორც ასმანი ასე საკანალიზაციო ქსელის და შესაბამისად თბილისის წყალი მუშაობდება და მათ კომპეტენციას მიეკუთვნება ეს ახაძის ძალიან დიდი კოლექტორი, რომელიც შედგებული არის საკანალიზაციო სანიაური კოლექტორი, რომელიც არის თაღოვანი აგურის დანაშენები გასულ საუკუნეში. აქ უნდა ხანდაზმულია, მაგრამ ის გადათ იდგა და ჩვენ ახლა როგორც ვაპირდებით, ბოლო დროინდელმა დიდმა შრომებმა, ნიაღრებმა და ამ ნალექებმა შეარყია მისი მდგრადობა და მოხდა უკვე დაზიანება ჩაიგდა. ჩვენ გავხსენით და ვაპირდებით ასევე შევისწავლეთ არა მარტო ამ მონაკვეთები, რუსთაველის მონაკვეთები და გავაანალიზოთ ამ მდგომარეობაში. აღვადგენთ ამავარიას ვწირობთ, ესე იგი მალე დავამთავროთ, მობილიზებული ვართ ძველი კოლექტივი. გასულ საუკუნეში დაახლოებით 1850-იანში უნდა გერგიანზე ფავორის ბალანსია მიანდან რუსთაველის ამ ფელამ ზონა შემსახურება. ა და როგორც გავიგე აქ სანიაღრე წყვეებიც ჩადის, ხო? რა თქმა უნდა შერეული კოლექტივი. და ანუ ეხა მოხდება გამიჩნა მისი? ამ ეტაპზე ეხა არის თვალისწინ სხვადასხვა, იმიტომ რომ ჯერჯერობით ძალიან ბევრ სანიაღრეში ჩვენი ქსელებია ჩართული. აფიქსელები ჩვენთან ეს არის საერთოდ, მაგრამ მაგის პროგრამაც არსებობს, რომ ნელ-ნელა უნდა დავიწყოთ და დავაცავთ. ჩანგრეული მონაკვეთი გამოიჩნება, აღგება რომ გაიხსნას მოძრაობა, გაიხსნას სანიაღრე ქსელი და ჩაერთოს გამოძიებლად და აღგება მუშაობა შეუძლებელი. იმუშაებ 24 საათია რეჟიმში. საათებს ვერ გეთვით. ეს იმასია გამოყენებული რა შეგვიძლია კიდე ამასალით შეიძლება ის არის სპეციალური მილები პლასმასის მილებია რომელიც აუცილებელი იმას ჩავდეთ ახლა ჯერ უნდა ნახოთ რა დიამეტრებია როგორი იქნება მის მოწმობა ახლა სპეციალური ლაბორატორია რომელიც ამოსწრებს და სწავლობს სადრამ მდგომარეობა და ეხლა და ანუ ეხლა დაიწყეთ ეს შემოწმება თუ მანამდე წამოწმებდი თუ ეს შემოწმება დაიწყეთ მაშინვე რაც კომპანია გახდა ეს აკუთრება შევიძინოთ თანამედროვე ტექნიკა და სწავლობთ ანუ სოთიდან და ახლა ძესწელიდან და ჯერჯერობით არ არის გამოვლენილი ამ ქუჩაზე თქვა ამ ქუჩაზე მეტი არ არის სხვა ქუჩაზე სადაც იყო გამოვლენილი ამ ქუჩას ხო ისია შეისწავლე საკმაოდ სერიოზული და რთული დაზიანება შეიძლება მდგრადობა როგორც გეუბნებით რომ ერთი აგური თუ ჩამოვარდა თაღოვანია და თაღოვანში მე უკვე დომინოს პრინციპის უყურა ჩამოსული და ის ეს გაბარიტები ამ ხელა დიდი არის ერთი ძალიან დიდი ეს არის 1.60 1.80 და ამის საშუალება ხო არ არის კანალიზაციის წყალი შეერიოს და სათნა შეერიოს კანალიზაცია გამოვიდა რუსთაველის პროსპექტზე ფოთოლის ქსელი არ გაედინება ქსელები არის ტროტუარებზე ასე რომ აკაფსულდა გამორიცხულია მომბარი და იმის შენება